ინდონეზიიდან დაბრუნების შემდეგ მოგესალმებით უკვე საქართველოდან, კერძოდ კი სამცხე-ჯავახეთიდან. ძალიან მომენატრა საქართველოში მოგზაურობა, ლაშქრობა, განსაკუთრებით ასეთ პერიოდში, როდესაც ყველაფერი ამწვანებულია, ყვავის მცენარეები, ყვავილები. მიუხედავად იმისა, რომ სამცხე-ჯავახეთში რამდენიმე გადაცემა უკვე გადაღებული გვაქვს, იმდენად მდიდარი რეგიონია, რომ კიდევ არაერთის გადაღება შესაძლებელია, მეც რამდენიმე საინტერესო ადგილი შევარჩიე და იმედი მაქვს საინტერესო თავგადასავლები გველოდება წინ. დღევანდელ მოგზაურობას ასპინძის მუნიციპალიტეტში ვიწყებთ. აქ წუხელ ჩამოვედით, ერთ-ერთ სასტუმროში დავბინავდით და დღეს დილიდანვე ვიწყებთ ამ ხეობაში არსებული ღირსშესანიშნაობების მონახულებას. მოვიდით ჩვენი პირველი დანიშნულების ადგილზე და ეს არის ვანის ქვაბები, მიგივე ვაჰანის ქვაბები, რომელიც ამ ხეობაში შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი გამორჩეული ადგილია. ეს არის კლდეში ნაკვეთი კომპლექსი, სადაც ასევე არის, რა თქმა უნდა, ტაძრები. ეს ადგილი პირადად ჩვენთვის გამოირჩევა ერთი ფაქტით, რომ აქვე ახლოს მდებარეობს ვარძის სამონასტრო კომპლექსი. და ვანის ქვაბები მასზე 3-4 საუკუნით ადრე არსებობდა, შესაბამისად მეორე საუკუნიდან ეს ადგილი უკვე ფუნქციონირებდა. რა თქმა უნდა, საუკუნეების განმავლობაში გაიზარდა, განვითარდა და ალბათ გამოსარჩევია მე-12-მე-13 საუკუნეები, რა პერიოდშიც ასევე ვარძიას ჰქონდა აღმავლობის პერიოდი. კარგ დროებასთან ერთად ამ ადგილს ჰქონდა ცუდი პერიოდებიც, გულისხმობ მიწისძვრებს, რა დროსაც საგნურად დაზიანდა და ასევე მტრების შემოსევებს. მე-15-მე-16 საუკუნეში ჯერ სპარსელების და შემდეგ ოსმალების შემოტევების დროს ეს ადგილი გაუკაცრიელდა. თანამედროვე პერიოდში, რა თქმა უნდა, ჰქონდა შესაძლებლობა ეს ადგილი მოგველოცა, დაგვეთვალიერებინა, თუმცა ბოლო 4 წლის განმავლობაში ეს ადგილი დაკეტილია უსაფრთხოებიდან გამომდინარე, ვინაიდან აქ ქვათაცვენები იყო. იმედს ვიტოვებ, მალე დამთავრდება რეაბილიტაცია და კვლავ შეძლებთ ამ საინტერესო ადგილის მონახულებას. ახლა კი ვეცდებით დრონით მაინც მივახლოვდეთ და ახლოდან შევხედოთ. ვანის ქვაბების შესახებ ყველაზე ადრეული წერილობითი ცნობა თვითონ კომპლექსის მთავარი ტაძრის მე-12 საუკუნის წარწერამ შემოგვინახა. აქედან ვიგებთ, რომ თამარის მეფობის ხანაში ვანი გურგენის ძეთა საგვარეულო მონასტერი ყოფილა. 1191-1204 წლებში კი სამეფო მონასტერი. 1204-1293 წლებში მონასტერი თმოგველთა საგვარეულო ყოფილა. მათი აგებულია წმინდა გიორგის ტაძრის კარიბჭე, სამრეკლო და დარბაზული ეკლესია. 1204-1234 წლებში ერისთავ-თერისთავ მხარგრძელს მონასტრისთვის ახალი ტიპიკონი, იგივე წესდება შეუდგენია, ვაჰანის ქვაბთა განგება. წესდებას აქვს სხვადასხვა პერიოდის მინაწერები, რომლებიც მნიშვნელოვან ცნობებს შეიცავენ მონასტრის შესახებ. ვანის ქვაბების კლდეში 16 სართულად არის განლაგებული 200-მდე გამოქვაბული და ის მოიცავს კლდეში ნაკვეთ სადგომებს, თავშესაფრებს, საძვალეებს, ქვაბებს, სამეურნეო დანიშნულების სათავსოებს, გვირაბებს და 6 ეკლესიას. უნდა აღვნიშნოთ, რომ შემორჩენილია მხატვრობის ფრაგმენტები და მნიშვნელოვანი ნაწერები. მას შემდეგ, რაც ვანის ქვაბები კვლავ გაიხსნება დამთვალიერებელთათვის, აუცილებლად მოვალ და უფრო დეტალურად გაგაცნობთ მას. ვანის ქვაბებიდან დავიძარით შემდეგი დანიშნულების ადგილისკენ. ამით შესანიშნავია, მზე კაშკაშებს, მაგრამ ჯერ არც ისეცხელა. არე-მარე მწვანეშია ჩაფლული. ასეთ ამინდში მოგზაურობა ძალიან სასიამოვნოა და არაა დამღლელი. ვარძის კომპლექსის მონახულება დღევანდელ მარშრუტში არ მაქვს, მაგრამ შეუძლებელია მას გვერდით ჩაუვარო და თვალი არ შეავლო. გამორჩეული ადგილია ვარძის გამოგმა მდებარე გადასახედი, საიდანაც ვარძია ხელის გულზე იშლება მთელი თავისი დიდებულებით. მე-12-მე-13 საუკუნეების ეს უნიკალური კომპლექსი ჩვენი ისტორიისა და კულტურის გამორჩეული საგანძურია, რომელიც ყოველი ნახვისას თავიდან გიყვარდება. ვარძისკენ მიმოვალი გზიდან მარცხენა მხარეს გადმოვუხვიეთ და ერთ ძველ და ლამაზ მონასტერში მოვედით.
ვარძიაში მოგზაურებთ ან რომელიმე გარშემო ახლო მდებარე ადგილას, გირჩევთ რომ აუცილებლად ეწვიოთ ზედავარძია, სადაც მდებარეობს ღვთისმშობლის სახელობის მონასტერი. ეს ტაძარი მე-11 საუკუნეში აშენებული და როგორც შესასვლელი კარიდან ვიღებთ, მისი ამშენებელი ყოფილა ვინმე ლიპარიტი. თუმცა ზუსტად არ ვიცით, რომელი ლიპარიტზეა საუბარი. ამ წერტილის გარდა ხვდებით არაჩვეულებრივად ლამაზ ჩუქურთმებს ამ სვეტებზე. მე-13 საუკუნეში რუსმა გენერალმა აქ ჩაასახლა ქურთები, რომლებიც ამ ტაძარს იყენებდნენ საქონლის სადგომად. დღეს მონაცემებით რესტავრირებულია ტაძარი, აქვე არის დედათა მონასტერი. გარდა ტაძრისა და მონასტრისა გარშემო ხედავთ არაერთ მღვიმეს და აქვე უნდა აღვნიშნოთ ერთი ფაქტი. ეს ტერიტორია მდიდარია წყლით და არსებობს ვარაუდი, რომ სწორედ აქედან მარაგდებოდა ვარძიის სამონასტრო კომპლექსი, რომელიც რაღაც 3 კილომეტრში მდებარეობს. ამ ტაძრის მთავარი სიწმინდე ვარძიის ღვთისმშობლის ხატი იყო, რომელსაც თამარ მეფემ საქართველოს შეავედრა ბასიანის ბრძოლის წინ. ხატის ორიგინალი მე-16 საუკუნეში დაიკარგა, მაგრამ მისი ასლი მე-19 საუკუნეში დაიწერა. დღეს ის ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმშია დაცული. კაცრი კლიმატის მიუხედავად, მონასტრის მთელი ტერიტორია გამწვანებულია და ყვავილებშია ჩაფლული, რაც აქ მოღვაწე მონაზვნების დამსახურებაა. ზედა ვარძიიდან კვლავ მთავარ გზაზე დავბრუნდით და გეზი ასპინძის მიმართულებით თმოგვის ციხისკენ ავიღეთ. სოფელ თმოგთან მისვლამდე მტკვრის მარჯვენა ნაპირიდან პატარა ხიდის გავლით მეორე ნაპირზე უნდა გადავიდეთ. აქედან გზა გრუნტიანია, მაგრამ კარგ ამინში სუბუქი ავტომობილითაც შესაძლებელია ბილიკის საწყის წერტილამდე ასვლა. მანქანით გზის სამონაკვეთის გავლა სულ 10-15 წუთი სჭირდება. მანქანით მოვიდით ბილიკის საწყის წერტილზე, საიდანაც თმოგვის ციხე-სიმაგრისკენ გავეშურებით. პირადად ჩემთვის ეს ციხე-სიმაგრე არის ერთ-ერთი გამორჩეული და განსაკუთრებული არა მარტო სამცხე-ჯავახეთში, არამედ მთლიანად საქართველოს მასშტაბით. იქამდე მისასვლელად დაახლოებით 10-15 წუთი დაგჭირდება, დამოკიდებულია როგორი ტემპით ვილით, თუმცა აღარ დავკარგავ დროს და გავეშურები აუჩვენიერი ციხე-სიმაგრის სანახავად. ჯერ ბილიკის მხოლოდ მარტივი გზა გამოვიარეთ, თუმცა აქ ლაშქრობა შეგვიძლია დავარქვათ, არც ისეთი მარტივია. ჯერჯერობით მხოლოდ ასეთი ბილიკია, მაგრამ წინა მხარეს შეგვხვდება რამდენიმე რთული მონაკვეთი და თუ სიმაღლის შიში გაქვთ, ცოტა გაგიჭირდებათ, ვინაიდან ცოცვაც მოგიწევთ 1-2 ადგილას. რაც თავარია, გქონდეთ კარგი ფეხსაცმელი, რომ არ დაგისრიალდეთ ფეხი და რა თქმა უნდა, გეცვალთ სპორტულად, მაქსიმალურად კომფორტულად, რომ თქვენი ეს გამოსცემება უსაფრთხოც იყოს და სასიამოვნოც. ჩვენ გავაგრძელოთ გზა. თმოგვის ციხე აგებულია მაღალ კლდოვან მთაზე, რაც მას სტრატეგიულ მნიშვნელობას ანიჭებს. რთული რელიეფის გამო მისი ზღუდეები სხვადასხვა დონეზეა ამოყვანილი.
შედარებით უკეთ არის შემონახული ციხის დასავლეთი ნაწილი. სამხრეთ-აღმოსავლეთით ციხის კედელი ებჯინება ქვაბს, რომელიც კლდეში გაყვანილი საიდუმლო გვირაბით უკავშირდებოდა ზემოთ ციტადელს და ქვემოთ მტკვარს. ციხის შუაგულში მცირე ფართობი მთლიანად ნაგებობებს ეჭირა. მოვახციეთ თმოგვის ციხესიმაგრის ბოლო წერტილთან. ეს ციხესიმაგრე იყო უნიშნულოვანესი როგორც მთლიანად საქართველოსთვის, ისე ზოგადად ჯავახეთისთვის, ვინაიდან თმოგვის ციხესიმაგრე აკონტროლებდა წინა აზიიდან წამოსულ საქარავნო გზას, რომელიც მტკვრის ხეობით საქართველოში სწორედ ამ ტერიტორიაზე შემოდიოდა. ის ასევე იცავდა აქ არსებულ ხიდს და მდინარის ორივე მხარეს განლაგებულ დასახლებებს, რომელთაგან დღეს მხოლოდ ნასახლარებიღაა შემორჩენილი. თმოგვის ციხის კედლებში მნიშვნელოვანი ორი ძირითადი ფენა გაირჩევა. უძველესი ფენა, რომელიც ნაშენია ტუფის გათლილი თანაბარი რიგებით. მეორე ფენა, უხეშად დამუშავებული ნატეხი ქვით ნაგები კედელი კი შედარებით გვიანდელ ხანას მიეკუთვნება. ციხის კედლებს გარეთ დასავლეთით ხევში შევხვდებით კლდის მასივში გამოკვეთილ წმინდა ეფრემის ეკლესიას. გუმბათოვანი ეკლესიის ნანგრევებში შემორჩენილია მე-13 საუკუნის კედლის მხატვრობის ფრაგმენტები. ციხესიმაგრის შიდა ტერიტორიაზე იყო სხვადასხვა დანიშნულების შენობა ნაგებობები, რომელთაგან ჩვენამდე მხოლოდ ნანგრევებმა მოაღწია. შედარებით კარგ მდგომარეობაში არის ჩემარჯვნივ არსებული წმინდა მარინეს სახელობის ეს ეკლესია, რომელსაც შეუიარაღებელი თვალთაც ეტყობა, რომ ეს კედლების ჩამონგრევის პირასაა. ეს ტაძარი აშენებულია მე-13-მე-14 საუკუნეების მიჯნაზე. ძალიან სამწუხაროა, რომ ასეთი ისტორიის მქონე ციხესიმაგრე დღეს ასეთ სავალალო მდგომარეობაშია. მე ვიტოვებ დაიწყება თმოგვის ციხესიმაგრის რეაბილიტაცია და დარწმუნებული ვარ, აღდგენითი სამუშაოების შემდეგ გაიზრდება ამ რეგიონის ტურისტული პოტენციალიც, მით უმეტეს, როდესაც ამ ხეობაში არის არაერთი ღირსშესანიშნაობა, მათ შორის როგორიცაა ვარძია. თმოგვის ციხესიმაგრემ თავისი არსებობის განმავლობაში არაერთ ქარტეხილს გაუძლო. იყო მიწისძვრები, რა თქმა უნდა, მტრების შემოსევები და ამ დროს ეს ციხესიმაგრე დანგრეულა არაერთხელ, თუმცა მალევე აღდგენდნენ. რაზეც მოწმობს ჩემ უკან არსებული კედელიც. ერთი შეხედვითაც დავინახავთ განსხვავებული ფორმის, მასალის და ფერის სამშენებლობებს. მივდივართ შემდეგი დანიშნულების ადგილისკენ, რომელიც თმოგვის ციხიდან მანქანით 15 წუთის სავალზეა. მოვიდით შემდეგი დანიშნულების ადგილას და ეს არის ხერთვისის ციხესიმაგრე, სადაც შემოსვლის საფასურში გადავიხადეთ 10 ლარი ერთ ბილეთში შესაბამისად. თუმცა სტანდარტული ფასდაკლებები აქ მოქმედებს მოსწავლეებზე, სტუდენტებზე და სხვა ადამიანებისთვის, სადაც ზოგადად მუზეუმებში და ასე დაწესებულებებში ეკუთვნის ხოლმე. უკვე ციხის ტერიტორიაზე ვართ, მაგრამ გადავნეცლებთ ციტადელის შიგნით და იქიდან დავათვალიეროთ ეს ციხესიმაგრე კარგად.
შუა საუკუნეების ეს ციხესიმაგრე ასპინძის მუნიციპალიტეტის სოფელ ხერთვისში მაღალ კლდოვან მთაზე მდებარეობს. მისი სტრატეგიული მნიშვნელობიდან გამომდინარე, ის ფეოდალურ ხანაში მოქმედ სიმაგრეს წარმოადგენდა. ხერთვისის ციხე უძველესი დროიდან არსებობდა და მთელი თავისი არსებობის განმავლობაში ის მნიშვნელობას არ კარგავდა. ვინაიდან ის საკმაოდ სტრატეგიულ ადგილას მდებარეობს და აკონტროლებს მტკვრისა და ფარავნის ხეობებს. უნდა აღვნიშნოთ, რომ ხერთვისი ერთ-ერთი კარგად შემონახული ციხესიმაგრეა საქართველოში. როდესაც ლეონტი მროველი საუბრობს ამ ციხის შესახებ, ამბობს ასეთ რაღაცას, რომ ძველი წელთაღრიცხვით მე-4 საუკუნეში ის უკვე არსებობდა და თვით ალექსანდრე დიდი მაკედონელი ესტუმრა ამ ციხეს სხვა ციხესიმაგრებთან ერთად. თუმცა ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს ფაქტი სხვა ისტორიულ წყაროებში არ დასტურდება. ციხე შედგება ციტადელისა და გალავნისგან. ჩრდილოეთ-აღმოსავლეთ ნაწილი კლდეს მიუყვება, რის გამოც მიუდგომელია. ციხესიმაგრე წყლით გვირაბის მეშვეობით მარაგდებოდა. გალავნის და ნაგებობათა კედლებზე შესამჩნევია სხვადასხვა ფენა. აქედან თვალთვალ შეიმჩნევა ადრინდელი შუა საუკუნეების სამშენებლო ფენა. ხერთვისის ციხეს ექვემდებარებოდა ფარავნის და მტკვრის მიმდებარე რეგიონის დასახლებული პუნქტები. მე-16 საუკუნეში ხერთვისის ფეოდალური მფლობელები მონაცვლეობით იყვნენ ქამქამის ძენი, ხერთვისარნი, ამატაკიანი ან შალიკაშვილნი. ხერთვისის ციხეში, ისევე როგორც ციხესიმაგრების უმრავლესობაში, არის პატარა დარბაზული ეკლესია. ის აშენებულია გათლილი ტუფის კვადრატული ქვის ფილებით. ეკლესიის ფასადები სადაა, ყოველგვარი მორთულობების გარეშე. ის დაფუძნებულია ძველი ეკლესიის ადგილზე, კლდოვან ბორცვზე. შიდა ნაწილით საკმაოდ სადაა, გამოკვეთილია საკურთხეველი და სხვადასხვა წმინდანის ხატია დაბრძანებული. ალბათ ყველა ციხესიმაგრეს აქვს თავისი მითი და ლეგენდა. ამ მხრივ არც ხერთვისია გამონაკლისი. როდესაც ინფორმაციას ვეძებდი ხერთვისის ციხის შესახებ, ერთი მეტად საინტერესო და უცნაური ლეგენდა ამოვიკითხე და თქვენს გაგიზიარებთ. ამ ლეგენდის მიხედვით, თურმე თამარ მეფეს ორი კალატოზისთვის დაუვალებია ორი კოშკის მშენებლობა. ერთი იყო ოსტატი, ხოლო მეორე მისი შეგირდი. თან ასეთი პირობაც დაუყენებია მეფეს, რომ რომელი კალატოზის აშენებული კოშკიც უფრო კარგი იქნებოდა, მას მეფე უხვად დააჯილდოვებდა. მართლაც კალატოზებმა დაიწყეს კოშკების მშენებლობა. სანამ მშენებლობა ბოლომდე დასრულდებოდა, ხალხმა აღნიშნა, რომ შეგირდის აშენებული კოშკი უფრო ლამაზი იყო. მეფემაც სწორედ შეგირდი დააჯილდოვა წინასწარ. ამაზე ოსტატი ძალიან გაბრაზებულა და მაშინ, როდესაც შეგირდი კოშკის სახურავზე იყო ასული მუშაობისთვის, გამოაცალა კიბე და გამოკეტა ზევით თავისი შეგირდი. შეგირდმა ბევრი ფიქრის შემდეგ იქვე არსებული სამშენებლო მასალიდან ამოარჩია ორი ფიცარი, გაიკეთა ფრთები, წელში გაირჩიო ცულდი და გაფრინდა ჯავახეთისკენ. მაგრამ დაშვებისას უხერხულად დაეცა, ცულდით დაიჭრა და ადგილზე გარდაიცვალა. თურმე იმ ადგილს, სადაც ეს უბედური შემთხვევა მოხდა, დღემდე სუხერპლის ადგილს ეძახიან. აი, ასეთი ტრაგიკული, მაგრამ საინტერესო და შეიძლება ითქვას უცნაური ლეგენდაც უკავშირდება ხერთვისის ციხეს. თუ ამ ხეობაში მოგზაურობას გადაწყვეტ, არ გამოგჩეთ ის ადგილები, რომლებიც წინა გადაცემებში სამცხე ჯავახეთში მოგზაურობისას გაჩვენეთ. გელსუნდას გამოქვაბულები, სოფელი ჭაჭკარი, სარო და ხიზაბავრა. ახლა კი ჩვენი დანიშნულების ბოლო ადგილისკენ გავემგზავრებით.
სანამ დღევანდელი გადაცემა დასრულდება, გზად მინდოდა ერთი ადგილი მომენახულებინა, რომელიც რამდენიმე წლის განმავლობაში არ მინახავს და ძალიან მეტრებოდა. ახლა ჩვენ ვიყოფებით აწყურის ციხესიმაგრეში, რომელიც სოფელ აწყურში მდებარეობს. აწყურს მრავალსაუკუნოვანი ისტორია გააჩნია. ის იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ქალაქი, რომელიც არაერთხელ არის მოხსენებული საქართველოს მატიანეში. აქვე იყო აწყურის საეპისკოპოსო ტაძარი, რომელიც საქართველოში იმ დროისთვის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტაძარი ყოფილა. უნდა ვახსენოთ ის ფაქტიც, რომ ის მოხსენებულია გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში, ვინაიდან გრიგოლ ხანძთელის ერთ-ერთი მოწაფე იყო სწორედ აწყურის ეპისკოპოსი. მე-13-მე-17 საუკუნეების ისტორიულ წყაროებში ხშირად არის ნახსენები მესხთა დიდებულის საყდარი აწყერი. ამ ტერიტორიას არაერთი ისტორიული ფაქტი უკავშირდება, თუ დავაკვირდებით გალავანსაც, ეტყობა ბევრი ომის კვალი, როგორც ჩანს, მცირე დაზიანებების შემდეგ კვლავ აღადგენდნენ მას და შეუიარაღებელი თვალითაც შეიმჩნევა, რომ არაერთი ბრძოლა აქვს ამ ციხეს გადატანილი. როდესაც აწყურის ციხეზე ვსაუბრობთ, აუცილებლად უნდა ვახსენოთ ერეკლე მეორე. სწორედ ამ ციხეს უკავშირდება ცნობილი ტოტლებენის ღალატი. ერეკლე მეორე წამოსული იყო აქეთ, რათა ებრძოლა ახალციხის ფაშის გარნიზონის წინააღმდეგ და როდესაც ბრძოლა დაიწყო, ამ დროს ტოტლებენი გაბრუნდა უკან, ამით დაგულიანებულმა აკყოფმა გარნიზონმა განიზრახა მეფე ერეკლესთვის შეეტია. თუმცა მოგეხსენებათ, შეუდარებელი მებრძოლი და სარდალი იყო ერეკლე მეორე და ეს გარნიზონი მთლიანად გაანადგურა. ხოლო ამ ბრძოლის შემდეგ ერეკლე მეორე მიემართება ასპინძის მიმართულებით, სადაც მოხდება ცნობილი ასპინძის ბრძოლა 1770 წლის ოქტომბერს. ისტორიულ წყაროებში აწყური მე-9 საუკუნიდან მოიხსენიება. იმ დროს აწყური ისევე როგორც მთელი მე-9 ჯავახეთი გუარამ მამფალის საკუთრება იყო. გუარამის შემდეგ ამ ხარეს და ციხე ქალაქს ტაოელი ბაგრატიონები დაეპატრონენ. შემდეგ კი ის საქართველოს მეფეების მფლობელობაში გადავიდა. მე-16 საუკუნის ბოლოდან მე-19 საუკუნის 30-იან წლებამდე სამცხე-საათაბაგოში თურქები ბატონობდნენ. 1828 წელს აწყურის ციხე და ეს მხარე საქართველოს დაუბრუნდა. აწყურის ციხემ არაერთი ბრძოლის გარდა ბევრი მიწისძვრაც გადაიტანა. ბევრჯერ დაინგრა, მაგრამ ყოველ ჯერზე მალევე აღადგინეს მისი მნიშვნელობიდან გამომდინარე. ციხეზე შესასვლელიდან ამოძვერით, მაგრამ ჩასასვლელად ძველ გვირაბს გამოვიყენებთ, რომელსაც გზაზე გავყავართ. იმის მიუხედავად, რომ ერთი შეხედვით გალავანი შემონახული ჩანს, ციხესიმაგრე ცუდ მდგომარეობაშია და რეაბილიტაციას საჭიროებს. ჩემი მოგზაურობის მიზანი სხვადასხვა ციხესიმაგრის მონახულება იყო. რამდენი უშრომიათ და უმოღვაწეად ჩვენს წინაპრებს, ასეთი ნაგებობების აღსამართად. გულდასაწყვეტია მათი დღევანდელი მდგომარეობა. ეროვნულ საგანძურს უფრო მეტი გაფრთხილება და ყურადღების მიქცევა სჭირდება შესანარჩუნებლად. წლების შემდეგაც რომ მიეცეთ საშუალება ადამიანებს, მოინახულონ ისინი და დატკბდნენ ამ დიდებულის სანახაობით. დღევანდელი გადაცემა აქ სრულდება. შემდეგ გადაცემაში ახალციხეში ვიმოგზაურებთ. არ გამოტოვოთ.